მეგობრებო, დღეს ჩვენ ვთამაშობთ Minecraft-ს და ვისთან? სურჩთან ერთად. პლეიერი აწერია, მაგრამ არა უშავს. მეც მოგესალმებით. კაი, ეხლა დავიწყოთ სახლის შეშენება. ეს არის იგივე ჰარდქორი რა, პროსტა ჰარდქორზე დაყენება დამეზარა. მოჩეხო ხე. მოდი აქვე შევაშენოთ. მე აი აქ ჩავტყავთ. მე შევაშენოთ. სახლი შევაშენოთ. აა, შევაშენოთ? ხო. თუ სხვა შევაშენოთ. არა, რავი, აქ იყოს. მე კომპიუტერში ხო იცი რაღაცეები? ხო. ეგრე მაქვს დაყენებული რა. ხო. კაი, მე ახლა შევაშენებ, აი აქ დავაწო და ჩავტყ, მივტხ. კაი, მე წავედი ქვემოთ. აი აქ მივთხრი მე. აი აქ იქნება ჩვენი სახლი. არა, მე არა, შენ შენი გაიკეთე, მე ჩემს გავიკეთებ და მერე ცალ-ცალკე? ხო, ჰარდქორია იგივე და მერე უნდა ვიჩხუბოთ რა. კაი, მე დავიწყე. ჯერ არა. ადგილს ვეძებ, ძალიან კარგ ადგილს. მოკლედ ახლა ძალიან დიდი დრო რო არ წავიდეს, გაჩვენებთ მერე როგორი სახლი გავაშენე. ახლა დაგემშვიდობებით და მერე შევხვდებით. დაგიბრუნდით მეგობრებო და მოკლედ ესეთია ჩემი სახლი, ძალიან ბევრი ის ქენით. დაწექი რა, დაწექი სურჯ დაწექი. კაი, ერთ წამს. ხა სურჯი და დაწובה და მეორე დღეს გაჩვენებთ როგორი იყო ჩვენი სახლი. და მე თითქმის დიდი არაფერი არ მაქვს. ხმა მაღლა ელაპარაკე, იქნებ არ ესმით ტიპს. ისრები არ მაქვს და ეს ბოუც არ მჭირდება. კაი, წავედი მე სურჯი უნდა მოვკლა. რა დროის მოკლა? აი ისე არ მინახია მაგის სახლი და განახებთ მერე. აქ რა ფანჯარა გავუკეთებიო? ჯერ მოკლე ეს რა სახლია? ჯერ არაფერი არ. აუ, კოცონი მეც მაქვს. აი გესტუმრებები, გესტუმრები. აუ, რა მაგარი წვერი გაქვს. ნახეთ მეგობრებო, რა მაგარი წვერი მაქვს. სურჩაც რა მაგარი წვერი აქვს, ე? მე სამთვალა ვარ. კაი სახლია ისე. ხო, მაგრამ არ მოვწევ. აბა შენთან მოვალ, აბა. შენთან მოვალ. ჩემთან არა, მოდი, მოდი აქ. ვახ, მოდი აქ, ბიჭო. კაი, ერთი მართლა კი არ მოვდივარ, უბრალოდ მომშინდა რა. კაი. საჭმელად გამოვადი. კაი, ახლა გავაგრძელებ, ეს არის ჩემი სახლი, მოკლედ და ხო. უი. ერთ წამ კოცონი გავიდგა. აი ამოვალ ახლა წყლიდან და დავიქრავთ აქ კრაფტინგ თეიბლზე, იმიტომ რომ წეღან ვიდეო რომ მქონდა გაჩენილი სურჯმა ამახია, ამიტომაც ახლა ახალი უნდა დავიქრავთო. ესეც ასე და ესეც ასე. მელიების ხმები ისმის. და დაღამდა თითქმის. აი ამას დავდგავ აქ და ამასაც აქ და ამას გავაკეთებ. ჩემს გვერდზე არის ქევი. და იქ ვაპირებ ჩასვლას. აი ასე. აუ არ ყოფილა ქევი, მაგრამ რა ვიცი რა. მოკლედ არაფერი რა. წავედით, დღეს პომი გვაქვს მე და სურჩს. დანებებაზე არის სურჩ. თუ გინდა დანევდი. მოდი აქ ღოროშე. ღოროშე. სად არის აი სურჩი? კაი. სურჩ გამო გარეთ. ახ გაგინადგურებ ბაზას თუ არ გამოხვალ. წყალი დავლიო. რკინები გაქვს ბიჭო? რა რკინები? რკინის არაფერი არ აა! ეგა, კაი, მოვიდი. აი ახლა ერთი ვახ! რამდენი რაღაცა გქონია? ვა, ფურნეისები. არა, მე მივიტოვე. იქ ხო, შენთან ქევი მე წავალ იქ რაღაც ქვები ვხედავ და აუ ამ ქევზე ამბობდი. ქევი არ არის. აუ, რამხელა ქევი. ვა, მე რამხელა ქევი გქონია მართლა. პატარა ქევი და იმაზე ვამბობდი. გადმოვიტანო წერა მოვრჩე ხო ქვები. ვა, რუკა მქონია სულ დამავიწყდა და შუგარ ქენებისგან რო გავაკეთე. ვა, ჩემი სახლი რა მაგრად ჩანს. ვა, ზამთარიც ყოფილა აქ სადღაც. აი იქ ბერძე უკან არის ჩვენი ზამთარი ზევით. ზამთარიც ყოფილა და არ ვიცოდი მე. ზუსტად ჩაჯდა. რა ჩაჯდა? ძირი. კაი, მეყოფა ქვები. ვა, ეს რა არის? აუ, რკინა უნდა ვიშოვო რა, მეყოფა. რკინები არ მაქვს. და მერე სურს ვაფშე გავანადგურებ. 1-0-ია მე ვიგებ. რამდენი ხანია გასული? ეს არის ვიდეოს მეხუთე წუთი. ვის მოგენატრათ სურთ ჩვენ ერთად ვიდეოები? რამდენი ხანი არ ყოფილა, იმიტომ რომ რაღაც ხმამაღლა ილაპარაკე, არა მე რამდენი ხანი არ ყოფილა რაღაცა დამემართა. რა დაგემართა არ გეცალა. აბა არც მე მაგის მერე დამემართა. რა დაგემართა? გავციმდი. და სამწუხაროდ ვერ გადავიღებდი ვიდეოს. მომატყუიება არ მეცალაო, ვა, წყალი, ბიჭო! და ქიმში შედის ეს წყალი? მაგარია. ჩვენ მერე ეს არის ჩვენი ჰარდქორი არეალი. ეს უნდა ყოფილიყო წესი ჩვენი ჰარდქორი, მაგრამ სხვა დროს გადავიღებთ ჩვენ ჰარდქორს. და ასე შემდეგ. ვა! კრიპერი ამიფეთქა და უკან. უკან თუ წინ? უკან. შემდეგ ჩვენ შევეჯიბრებით ძალიან ბევრ რამეში და გთხოვთ იყავით ყოველთვის ჩვენთან. კაი. და ჩვენი დაფოლოვებას არ დაგავიწყდეთ. და გამომწერაში.